Tak, pomoci nám DG všetky mať šéclo. Ქალაქობას ვულოცავ ყველა ტრიბულოს, ჩვენ ვამაყობთ ჩვენი ქალაქით, გვიყვარს და გჯერა მისი მომავლი. საპატიო მოქალაქეთა ნაწილი მოგეხსენებათ, რომ სხვადასხვა ორგანიზაციებმა წარადგინეს, რამდენიმე ადამიანი წარვადგინე, მათ შორის მეც. ეს არიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც გარკვეული წვლილი აქვთ ტრიბულის განვითარებაში შეტანილი. ესეთია, მე დავიწყებდი ბატონი ელგუჯაგო ცირიძიდან, რომელიც გახლავთ ჩაჩავას ცენტრის დირექტორი და ის სრულიად უსასყიდლოდ ყოველგვარი ანგარების გარეშე ეხმარება ტყიბულელებს საკუთარი ჯანმრთელობის პრობლემების გადაჭრაში და არაერთი ჰუმანიტარული აქცია ჩაუტარებია ტყიბულში. აქვეა ჩვენი ინვესტორი ბატონი დავით ბეჟუაშვილი, რომელსაც დღემდე 1500-მდე ადამიანი ჰყავს დასაქმებული ტყიბულში.